საღამოში დობისა მეგობრებო ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს ციკლს ციკლს რომელსაც ქვია მართვის მეცნიერული საფუძვლები აი ეს არის ჩემი საავტორო გადაცემა და ეს მეხუთე გადაცემაა მე მგონი რომელსაც ჩვენ ახლა ვახორციელებთ პირველი სამი მიუძღვენით სხვადასხვა მართლა მეცნიერულ თემებს, აი რა რესურსი გვაქვს მათემატიკური აპარატის გამოყენებით, გამოვთვალეთ რომ ჯერ ჩამოაყალიბეთ კრიტერიუმები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ლიდერი, ნებისმიერი დონის და მით უმეტეს პირველი ლიდერი და გამოვყავით 10 კრიტერიუმი, ესე ხომ უნდა იყოს განათლებული, ნიჭიერი, დიდი გამოცდილების მქონე პატიოსანი, ვაჟკაცური ბუნების, კარგი კომუნიკაბელობის, დიდი პატრიოტი უნდა იყოს და ასე შემდეგ ჩამოვთვალეთ ეს და ეს ყველაფერი წამოიჭრა იქედან, რომ თავის დროზე მე წავიკითხე ერთ საინტერესო დისერტაცია, რომელსაც ერქვა, ესე იგი სკოლამდელი ასაკის ბავშვებში ორგანიზაციული და ლიდერის თვისებები. Organizațiile nici de lideri sunt. Ce gîn, tavari rai cu task n-ai cu aset irom. Organizațiile nici da ai lideri sunt cu sebe. Romelic izi da schwebs da ai am as ahiar ben lideri. Es bașo bidanu e ax. Ahva, schwasa kitchia es muțel și ve conda tu mere. Ce ne cu aset sa interesul medicinii e romelic izi am tkit sebs rom genevi taraperi armodis. Es pirvel hurțe lițaci pormir deba. Იმისი პატიოსნებაც, ლიდერის თვისებებიც, ვაჟკაცობაც და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ну, ჩვენთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს. მუცელში თუ 5 წელი შემდეგ. თავარია რომ როდესაც ის მოდის ხელისუფლებაში, ესე იგი ჩვენ როცა ვარჩევთ ამას, იმას უნდა კონდეს ლიდერის თვისებები და ასეთი ადამიანი თურმე არის 5%. ესე იგი, 100 ადამიანში მხოლოდ 5 აქვს ლიდერის თვისებები. Mere mes განვაცხებ სხვა რაღაცებიც გავიგე ქალიშვილმა იცნობ თქვენ ნინოს მინდან დანიიდან ჩამომიტანა ამბავი რომ ესე იგი გამოიკვლიეს მუსიკოსებმა და ექიმებმა და აღმოჩნდა რომ 5% 4-ა თუ 5% აბსოლუტურად არ აქვს მუსიკალური სმენა და ძალიან ბევრ უხერხულობას უქმნის იმიტომ რომ ყველანაირ ბგერას ჰანგს მელოდიას ხებულობს როგორც ხმაურს ესე იგი 5%. Მე რა თქმა უნდა, ახლა მივეცით ფანტაზიას საშუალება და ესე იგი ჩვენ ფიქრობთ რომ ესე იგი სხვა თვისებებიც ასე არის განაწილებული. ღმერთმა ისე შექმნა რომ ვიღაცას ერთი თვისება მისცა საუკეთესო და მეორე არა. Და ჩვენ მე ვამბობდით იმას რომ ჩვენ ვამბობთ ნიჭიერები ვართ, ჩვენ ნიჭიერი შეიძლება იყო პოეტი, იყო მათემატიკოსი, ფიზიკოსი, ბანკირი, კიდევ ვიღაცა, მაგრამ აი რას ნიშნავს პოლიტიკაში ნიჭიერი? აი პოლიტიკაში ნიჭიერი ნიშნავს, რომ ის ყველა ამ ნომინაციაში, რომელიც ჩამოვთვალეთ 10 და შეიძლება ეს მეტიც იყოს, არ არის საავადმყოფო იყოს ყველაზე უკეთესი, მაგრამ თუნდაც პირველ 20%-ში მაინც უნდა იჯდეს. აი ასეთი რაღაცები და ნუ ეს საკმაოდ საინტერესო გამოვიდა მე ძალიან ბევრი გამოხმაურება მქონდა ეს იყო ერთი თემა და მე ასე რომ გამოვთვალე ბატონო ვაჟა გამოვიდა რომ ჩვენთან საქართველოში თუმცა ყველგან ეს ერთი და იგივეა 10 მილიონი კაცი შეიძლება იყოს ერთი ასეთი რომელსაც ყველათვის ება ექნება არაუარესი მეოცე ადგილისა 100 კაციდან აი ასეთი საოცარი რაღაცა და მე ხო იცით ახლა ნებისმიერი მეცნიერული იმის შედეგი მოწმდება პრაქტიკით და ასია პრაქტიკათ ესე იგი ამდენი საუკუნების მანძილზე ერთი დავით აღმაშენებელი ყავდა ერთი ადენაუერი ყავდა გერმანელებს ერთი ჩერჩილი ერთი რეიგანი და ასე შემდეგ ესე იგი პრინციპში ეს ასია აი ეს აი ესე იგი რიცხვების თეორიიდან და ალბათობით ასე გამოდის და პრაქტიკულადაც ასე იყო. ბატონო ვაჟი, შეიძლება ჩართვები გავაკეთოთ? კი, რა თქმა უნდა, ავარის ვისხართ აქ. ხო, აი პატარა წინა ისტორია თქვი და 10 წუთზეც არ და მე ესე იგი ჩვენ მივედით აი მივადექით ამ საკითხს ლიდერია ესე იგი პრობლემატური ჩვენთან, კაი ლიდერის პრობლემა გვაქვს ჩვენ თუ სისტემის პრობლემა გვაქვს? სისტემის პრობლემა გვაქვს. და სწორედ რომ სისტემა ირჩევს ცუდ ლიდერებს.
Da, ის მერე იერგებს თავის თავზე ამ იმას სისტემას. Დია, ცუდი სისტემა ირჩევს ცუდ ლიდერებს. Აი ახლა მივალთინ თქვენს თემაზე, თქვენს თემაზე. Ჯო აი იმ ლიდერებმა, ცუდმა ლიდერებმა გაგვიქმნეს ის კანონი რეფერენდუმის შესახებ. ესე იგი, ადამიანებს წაართვეს თავიანთი უფლება იყოს ბატონ პატრონი თავის ქვეყანაში და გაიყვანეს სამართლებრივი პოლიტიკური სივრცის მიღმა. მიღმა და თვითონ იქ მოთამაშეობა რასაც უნდა თიმას აკეთებს. ბატონო ვახში. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ცუდ სისტემას თუ შეუძლია ცუდი სისტემით თუ არის შესაძლებელი კარგი ლიდერის არჩევა? Ან კარგი ხელისუფლება. Არა, კარგი, ახლა მე კრიტერიუმები დავიწყე და არა, მე კი კითხვამაც, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ სისტემა როცა ცუდია თუ არის შესაძლებელი რომ ამ ცუდმა სისტემამ თუ არ იქნა შესწავლილი არ იქნა ანალიზი გაკეთებული მისი სიცუდე ანუ დაავადება ამ სისტემა რაში მდგომარეობს თუ აქვს შესაძლებლობა ამ სისტემას ან საერთოდ თუ არსებობს ისეთ საზოგადოებაში შესაძლებლობა რომ ამ ცუდი სისტემის პირობებში არჩეული იქნას კარგი ლიდერი თქვენ როგორ ფიქრობთ ანუ სისტემის მიზეზის გამო უკვლევა სისტემის შეუცვლელად თუ არის შესაძლებლობა რომ არჩეული იქნას კარგი ლიდერი ან სხვანაირადაც დავსვამ ამ კითხვას თუ არის შესაძლებლობა იმის ასეთ საზოგადოებაში როდესაც სისტემა არის ცუდი და ეს სისტემა ძალიან ფართო ცნება არის ეს მარტო ლიდერი არ არის ხო რომ კარგი ლიდერი დაუშვათ და რაღაც გამონაკლისით მოხვდა ლიდერად მართლა რომ მან შეძლოს ამ სისტემის შეცვლა როგორც ლიდერმა აი ორი ის კითხვა სხვადასხვა მიმართულებით. ბატონო აზა, ჩვენ აი როცა დავდევით ეს ოთ მეცნიერებმა რომ დავამუშავეთ 21 პუნქტიანი პროგრამა, ჩვენ იქ პირდაპირ გვიწერია ჩვენ ლიდერები კი არ უნდა ვეძებოთ, ჩვენ სისტემა უნდა შევქმნათ ოპტიმალური. 100% და ჩვენი ბედი არ უნდა იყოს ლიდერებზე, ბელადებზე და მდიდარ ხალხზე დამოკიდებული. სისტემა უნდა მართავდეს. გასაგებია. ესე იგი, აი თქვენი საუბრიდან გამომდინარე, თქვენი დასკვნიდან გამომდინარე და იმიტომზე ვართ აქ ჩვენ უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მონაწილეები, რომ თქვენი განწყობა ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენთვის ცნობილია. და თქვენ მიგაჩნიათ თქვენი განწყობის მიხედვით, ანუ თქვენ ცნობიერად, რომ მნიშვნელოვანი არის ისეთი ადამიანები, ეს პირები, რომელთაც უნარი აქვთ ორგანიზაციული საქმიანობის და უნარი აქვთ სისტემის შეცვლა უპირველეს ყოვლისა, ხო? ასეთი პოზიცია არის. ანუ აქცენტი ისეთ ადამიანებზე კი არ არის გადატანილი, რომელიც ამბობს, რომ მე ლიდერად ამერჩიეთ და მე შევცვლის სისტემას. არამედ ისეთ პიროვნებებზე არის ლაპარაკი, ანუ რეალურ ლიდერებზე არის ლაპარაკი, ანუ რეალური ორგანიზების მქონე უნარიან ადამიანებზე არის საუბარი, რომელთაც უნარი აქვთ, რომ სისტემა შეცვალონ და ამ შეცვლილი სისტემის მეშვეობით არჩეული იქნას ხალხის მიერ შემდგომისათვის ოპტიმალური ლიდერი, ხო? გესმის, ბატონო ვაჟა, ეს აი სულ ბოლომდე არ მესმოდა თქვენი, როცა ამ თემებზე ვლაპარაკობდი, მე მგონია, რომ აქ კვეცხისა და ქათმის ანალოგია გამოდის, ესე იგი, თუ ჩვენ ნებისმიერ ახლა არსებული სისტემას არ ვაიძულებთ რომ შეცვალოს კონსტიტუცია და შეიტანოს ეს ესე იგი მასის უფლებები რეფერენდუმის თავზე. ესე იგი მანამდე ეს არ შეიცვლება. გეთახვევით, არ შეიცვლება, მაგრამ სისტემა აი ამიტომ თქვით ჩვენ რომ მოდით აი როცა მოდის რაღაცა გუნდი თავიდანვე დაწეროს პროგრამა რას აპირებს ის და ჩვენ ეს პროგრამა დავწერეთ და იქ მეოთხე ადგილზე გვიწერია აგერ ეს რეფერენდუმის შესახებ. აგერ წავიკითხავ. არა, ვიცი ეგ მე თქვენი გაცნობილია რა. დიახ. ხო და ჩვენ ასე მიგვაჩნია რომ ამ გზით შეიძლება მივაღწიოთ იმას. თქვენ კიდე რას გვეუბნებით? ჯერ ვიბრძოლოთ და მივაღწიოთ ამას, არა როგორ მივაღწიოთ? აი ეგ სხვა საკითხია. ესე იგი ჩვენ ჯერ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ იმას. ახლა რას ვაკეთებთ? რა გვინდა ამაში არა გვაქვს. ეგ სხვა საკითხია, მაგრამ ჯერ უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ სისტემის მეშვეობით კარგი ცვლილებების განხორციელებაზე კი არ უნდა ავიღოთ აქცენტი. ანუ არსებული სისტემის მეშვეობით კარგი ცვლილებების განხორციელებაზე კი არ უნდა ავიღოთ აქცენტი.
თუმცა კარგი ცვლილებები ბუნებრივია და კომპეტენტური ხალხი, ვისაც ამის შემუშავება შეუძლია და განხორციელება, ეს მნიშვნელოვანია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რაცაც თქვენ აგეთებთ. მაგრამ ჯერ უნდა შევთანხმდეთ ჩვენ უპირველესად სისტემა რო შევცვალოთ, რა არის მნიშვნელოვანი განსაკუთრებით აი ამ კარგი ცვლილებებიდან, რომელსაც თქვენ ამბობთ, რომელი არის ისეთი ცვლილება, რომელიც უშუალოდ სისტემის შეცვლას შეეხება, იმიტომ რომ თუკი უშუალოდ სისტემის შეცვლით არ დაიწყო ეს მოქმედება, კარგი ცვლილებებისათვის მოქმედება საქსავს შეხედულებებს, იმიტომ ცვლილებებთან დაკავშირებით სხვადასხვა შეხედულებია საზოგადოებაში და საზოგადოებაში რა კარგი ლიდერიც არ უნდა იყოს, ერთი ადამიანი რო იყოს ჩამოყალიბებული, ცნობილია რომ საზოგადოება ეს არ არის ერთგვაროვანი მასა, ადამიანი არ არის ერთნაირი, ორი, სხვადასხვა ადამიანები არიან, სხვადასხვა შეხედულებები აქვს, სხვადასხვა მისწრაფები აქვს, სხვადასხვა ყოველდღიური მდგომარეობა აქვს, სხვადასხვა ინტერესები აქვს და ძალიან ძნელი არის აი ასეთ ვითარებაში, მით უმეტეს გარე ფაქტორები, როდესაც არის კიდე სხვადასხვა გვარი და ორიენტაცია სხვადასხვა გვარია, ეთნიკური წარმოშობის საფუძვლები სხვადასხვა გვარია, საწუნოება სხვადასხვა გვარია, ძალიან ძნელი არის და ალბათობა იმისა, რომ თუ სისტემა შეიცვალა, რომელიც უზრუნველყოფს ამ ინტერესების პირობებში ისეთ მოქმედებას, პოლიტიკურ მოქმედებაზეა უპირველეს ყოვლისა ლაპარაკი, რომ განხორციელდეს ისეთი პოლიტიკა, სამართლებრივი, ეკონომიური, სოციალური, რომელიც შესაძლებლობას და საშუალებას შექმნის იმ ცვლილებების განსახორციელებად, როდესაც რაც თქვენ ბრძანებთ და რაც თქვენ შემუშავებული გაქვთ, იმის გარეშე ცდელობა ამ ცვლილებების განხორციელებისა აი ამ სისტემის პირობებში, ეხლა ეს როგორი სისტემაა, კიდე ცალკე არის, რომელიც არათუ იმის საშუალებას, რომ კარგი პოზიტიური ცვლილება განახორციელო და კარგ პოზიტიურ ცვლილებაში რა მოიაზრება, პოზიტიურ ცვლილებაში მოიაზრება უპირველესად ისეთი ცვლილებების განხორციელება, ეს სამართლებრივი, ეკონომიური, სოციალური თუ პოლიტიკური, რომელიც საშუალებას აძლევს მოქალაქეთა უმრავლესობას, მე ხო ვამბობ სხვადასხვა ფენებისგან არის, რომ თავისუფლად, კეთილდღეობით, ეროვნულ საზოგადოებრივად და ინდივიდუალური ინტერესების მიხედვით იცხოვროს იმ ქვეყანაში და განვითარდეს, ხომ? ამაზეა საუბარი. არასდროს არ იქნება ისეთი ვითარება, როდესაც მთელი მოქალაქეებს, როგორც სულს, ისე ვითარდებოდეს ყველაფერი. ეს ცხოვრებისეული პირობა არის. და ზუსტად ამას განაპირობებს დემოკრატიული სისტემა, რადგან ჩვენ ვლაპარაკობთ. და ეს დემოკრატიული სისტემა ჩვენთან არის დამახინჯებული, გამზულად, ჯერ დაწყებული კიდე 1921 წლიდან, რომელიც მოიაზრებს უმრავლესობის პოლიტიკურ ბატონობას, ანუ უმრავლესობის ხელმწიფობას სახელმწიფოში. მაგრამ ამავე დროს ეს უმრავლესობის ხელმწიფობა შეზღუდული არის ადამიანის უფლებებით და საკუთრების უფლებით, რომელიც საერთოდ საყოველთაოდ აღიარებული ფასეულობა არის. ანუ ესე იგი, აქ ბატონობაზე ჩაგეჭრებით განმარტოთ როგორი უმრავლესობა, ეს არის მოქალაქეთა უმრავლესობა და არა პარტიული ლიდერები. არა, პარტიები, რომელთა ლიდერებიც არიან და იმ პარტიული ლიდერის, რომელიც არჩევნებით ხელისუფლებაში მოხვდება, სახელისუფლებო უმრავლესობას მოიპოვებს და იმის უმრავლესობის პოლიტიკური ნების მონოპოლია, ასე ვთქვათ. ანუ ფაქტიურად რა გამოდის, იცი? თუკი ჩვენ აი ამას რადგანაც ახლა შევლაპარაკოთ, რაც არის საფუძველი კეთილ თანამედროვე პირობებში, ახლა მე ისე არ გამიგოთ, რომ ვადიდებ და ასე ვამბობ, რომ ეს დემოკრატია და თვითონ დემოკრატიული ცხოვრების პრინციპი, ეს არის უნიკალური პრინციპი. პრინციპი. თვითონ უინსტონ ჩერჩილმა თქვა, რომ დემოკრატიაზე ცუდი მაფის ფორმაო არ არსებობს, მაგრამ უკეთესია ჯერ საზოგადოებას არ მოუგონიაო. ანუ დემოკრატიაც კი მოიაზრებს გარკვეული ფორმით, არა ისეთ ცხოვრებას, როგორც უნდა ყოველას ისე იცხოვროს, მაგრამ ეს მოიაზრებს, რომ უმრავლესობის ინტერესების და ნების მიხედვით და სურვილების მიხედვით, თუკი ადამიანებს სურთ, რომ იცხოვრონ კეთილდღეობით, ამისი შესაძლებლობა და საშუალება იმ საზოგადოებაში, სადაც ცხოვრობს, იქ უნდა იყოს შექმნილი თვითონ აი ეს პოლიტიკური სახელმწიფოს გავაგრძელებ აი ბატონი ვაჟას საუბარს. ეხლა ისმება კითხვა, ბუნებრივად შეიძლება დაისვას კითხვა, ხო? კაცო, თუ არჩევნებით არ შევცვალეთ ეს სისტემა, აბა სვანაირად როგორ უნდა შევცვალოთ, ხო? როგორ შევცვალოთ? და არის ეს სვანაირად შეცვლის გზა. ეს არის უშუალო ანუ პირდაპირი მოქმედებების გზა, დემოკრატიული მოქალაქეების პირდაპირი უშუალო მოქმედებების გზა. და ამისი სხვადასხვა ფორმები არსებობს და ჩვენ შედგენილი გვაქვს გეგმა, ალგორითმი და ამ ალგორითმის მიხედვით ნაბიჯ-ნაბიჯ გაწერილია ის
ესე იგი მოქმედებები რაც უნდა განვახორციელოთ და რამაც უნდა მიგვიყვანოს იმ მიზნამდე რომ შევცვალოთ ავტორიტარული რეჟიმი დემოკრატიული სისტემით. არჩევნებით ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ხელისუფლება შეგვიძლია, მაგრამ არჩევნებით ვერ შევცვლით სისტემას. Აი სისტემის შეცვლა შესაძლებელი არის მხოლოდ ამ მხოლოდ მოქალაქეთა ესე იგი უშუალო დემოკრატიული მოქალაქეთა. Აი აქ ჩვენ გვაქვს ეთქობა სხვადასხვანაირი მიდგომა. Აი აი ვიმჟენოთ ბატონ ვაჟას მინდა უპასუხო აი ზე. ჩვენ ყველა ეს 21 პუნქტი გათვლილია სწორედ სისტემურ ცვლილებაზე. ჩვენ აქ ვამბობთ რომ ადგილობრივი არჩევნები როგორი უნდა იყოს აქედან კი არ უნდა იმართებოდეს იმაში რა ქვია მაგას რეგიონებში გამგებლები და პოლიციის უფროსი და პროკურორი და ასე ნელ-ნელა ფინანსური მართვა დამოუკიდებელ ახლა ფოთში პორტი არის და მე ყველაფერი რაც შემოდის მოდის თბილისში და მე თუ კარგად მოიქცევიან რაღაცას მიმართავენ ეს უნდა შეიცვალოს ესე იგი ფინანსების ნაკადის რეგულირება სხვანაირად უნდა მოხდეს კადრების შერჩევა ესე იგი რაც შეიძლება მეტი უნდა მიჩეთ უფლებები პრობლემა მაგაში ყველა გამრავი ესე ყველა პუნქტი მაშინ სვანაერად ვიყო ყველა პუნქტი სვანაერად ბატონო ვახში სვანაერად ვიყო ღია ღია კარებს ანტროპთ ეხლა თქვენ იმიტომ რომ ბატონო ვახში მაგ საგიძე შეთანხმებული ვარ თქვენ ერთი წუთი ეს ჩვენ ენაზე მაგას აუცილებლად უნდა თქვა ჩვენ ესე იგი რატომღაც აი ქართველებს დაგვავიწყდა მიზეს შედეგობრივი ანალიზის სიკეთე სათავაში. აი ახლა მოდით მიზეს შედეგობრივ ანალიზზე ვისაუბროთ. თქვენ რას მითხარით? აი მითხარით პირველი ნაბიჯი რას ვაკეთებთ? მიიღწევა. არა, მოდი ჯერ ამას, ჯერ აი ზოგადი, მოდი. ჯერ თუ პრინციპულ ზოგად საკითხებზე არ შევთანხმდით, ისე ვერ ჩავშლით მე. მოდი კონკრეტიკაზე ვერ გადავდო. თუ არ შევთანხმდით. დამოკიდებულებაზე სისტემის მიმართ. ანუ დამოკიდებულებაზე მასთან დაკავშირებით რომ სისტემა უნდა შეიცვალოს პირველად. ეს ჩვენ ერთნაირი გვაქვს. ერთი წუთი არა გვაქვს ერთნაირი. სისტემა უნდა შეიცვალოს პირველად. თუ უნდა დაიწყოს ცვლილებები აუცილებელი პოზიტიური, რომელშიც მოიაზრება სისტემის შეცვლა. გამიგეთ რაზეა. აი ამ ამ საკითხთან დამოკიდებულებაზე უნდა შევთანხმდეთ. აი ჩვენი დამოკიდებულება არის ახლა რაზე უნდა შევთანხმდეთ? იცი რატო? რომ ჩვენ გვაქვს ანალიზი გაკეთებული აი იმ სა რა არის მიზეზი ჩვენი დღევანდელი მდგომარეობის, ანუ ჩვენთან აი იმ მდგომარეობის რომ მოქალაქეთა უმრავლესობა მეორე განაიმაზია საქმე რომ ზოგი ღარებია, ზოგი ის არის ბიდარია და ასე შემდეგ. მოქალაქეთა უმრავლესობა რომ ვერ ცხოვრობს კეთილდღეობით, თავისუფლად და სასამართლო თავის ფუნქციას ასრულებს, ასრულებს, ანუ დაზარალებული უფლებას იცავდეს. ამაშიც მოიაზრება კონკურენტული გარემო. ერთი წუთი კონკურენცია სხვა არის. ჯერ სისტემა, აი ამ კონკურენტულ გარემოს თქმის პოლიტიკური სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს ლეგალურ გარემოს კონკურენციისათვის. ის შეხედულება ჩვენთან რო იყო, პრაქტიკამაც აჩვენა. კერძო საკუთრებას რო იყო, ხო გახსოვთ? აი კერძო საკუთრებას თუ შემოვიღებთ, კერძო საკუთრება თავისი დიმუშაებს და შექმნის სისტემას, ისეც რომ აი განვითარდება ყველაფერი, ხო? ეს ნუ ეს ბენდუქიძის იდეა და მე სხვა ჩვენს ამიტომ ჩვენ მივდივართ იქამდე რომ ჯერ უნდა შევთან იმ საკითხებზე რასაც ჩვენ ზარმე ჩვენ შეთანხმებული ვართ. თავარი არის რომ რითი დავიწყოთ აი ამ საკითხების განხორციელებით დავიწყოთ თუ იქედან ერთი რომელიც არის მნიშვნელოვანი ის საკითხი წამოვწიოთ ამაზე დავერთიანდეთ ყველა დავწუნდა ჯერ ერთი იმაში რომ ეს ერთი აუცილებელი არის ამ ანალიზის საფუძველზე და ამაში გავერთიანდეთ და აქედან დავიწყოთ ამ სისტემის შეცვლა. გავაგზავნე. არჩევნებთან ხო არა? აი ზუსტად მაგის და მაგი დავიწყე და თქვენ ჩამეჭერით. ესე იგი მივადგენთ საკითხს. ჩვენ შედეგის წინააღმდეგ ვიბრძოდი შედეგის წინააღმდეგ ვიბრძოლოთ თუ მიზეზი აღმოფხვრათ, რასაც ეს ცუდი შედეგი იწვევს. და ცუდი შედეგი რა არის? ცუდი შედეგია ეს მასკარადი არჩევნები, ხო? და 30 წელიწადია ამ მასკარას უყურებ ჩვენ. და გინდა თუ არა ვიღებთ და ვიღებთ ამ მასკარაში მონაწილეობა. მოდიში, საერთოდ არჩევნები კი არ არის მასკარადი. აი ჩვენთან როგორ არჩევნები კი არ არის მასკარადი. ჩვენთან ავტორიტარული რეჟიმის დროს, როდესაც ხელისუფლება
შეუზღუდავად ფლობს სრულ ძალაუფლებას, როცა ხალხი გაყვანილია სამართლებრივი და პოლიტიკური სივრცის მიღმა. Და რასაც უნდა იმას აკეთებს. Ара, ასე პირობებში, ესე იგი, რანაირად შეიძლება, რომ არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულად, იქ მოვიყვანოთ დემოკრატიული ძალები უმრავლესობაში, დადას, არა? Და ესე იგი, განმახორციელოთ ძალები. Ეს არის ზღაპარი. Ეს არის პოლიტიკური გულუბრყვილობა, მე ასე ვიტყოდი, ვინც ფიქრობს, რომ აი ახლა მე არჩევნებში მივიდებ მონაწილეობას, ან ვიღაცა ამბობს, რომ იცი რა, აი მარტო მე რო შევიდე, ა არის ასეთები. Parlamentul roșie gadavabrune qualaper shevtsvi qualaperso. Da randomi movida aseti erti an randomma daiqvekhna es da shevida da svanairad moiktsa da randomma kidev shezlo shesula da tselobebits ar dauklia, magram veraperi ver gaaketa. Qvela es magaliti chven gamotsilebis sakit gvaps. Ara marto sakutari gamotsilebidan vitsit chven es. Aramet soplio politikuri gamotsilebidan es chvetvis snobilia. Amiton kidev ertkhel vambo. Mizes shedegobrivi analizi unda gavaketot. Gaketebuli. Chven din es gaketebuli gvap. Es chven da gegmats ari lo algoritmia shedgenili. Rogor una vimokmedot, ara? Archevnebi ari shedegi am umzgamsobebis. Gamiget da მიზეზი ამ უმსგავსობებისა კიდევ არის ის, რომ სისტემა არ გვაძლევს დემოკრატიული არჩევნების ჩატარების შესაძლებლობას. ავტორიტარული ცხადია, მიზეზს უნდა იმას ვთქვათ, მიზეზისკენ ავიღოთ კურსი და ეს მიზეზი აღმოფხვრათ, რომ მე ეს არჩევნები იყოს ნორმალური და მოვიყვანოთ იქ ხალხი, ვინცაც ხელეწიფება ცვლილებების გატარება. Და როდესაც და კიდევ ერთი, ახლა პარტიები ამბობენ, აი არჩევნები, არჩევნები გადააყვნენ ამ არჩევნებს და აიო ამირჩიეთო, მე ვთქვი მე შევცვლი სისტემასო. დიდი ბოდიში, მაგრამ ასეთი ბევრი ვნახეთ ჩვენ, ესე იგი, ჯერეთი გულზე ხელს იყავდა და ამას ვიზავ, იმას ვიზავ, მაგრამ ვერაფერი ვერ გააკეთა, ხო? და გარდა ამისა, აქ არის ძალიან სერიოზული მომენტი. იცი, ასე ნაბოძები ესე იგი ქარის მოტანილს ქარი წაიღებსო, ხო? აი დაახლოებით ქარის მოტანილს ადავს, ეს ვიღაცამ გვიბოძოს ჩვენ ხელმწიფობა, არა? ჯერთი რატომ გიბოძებს ამას ჩვენ? ის ყველანი ცდილობს, ყველა პარტია, ჩვენ ყველასთან მქონდა ურთიერთობა, აბსოლუტურად ყველასთან. ყველა პარტია მოწადინებულია, რომ ამ ძალაუფლებას ლიდერებთან ჰქონდა, პრეზიდენტებთან ჰქონდა, ყოფილთან, შემდგომ ეხლავიც არის მასთანაც ურთიერთობა. Და ყველა გაურბის თავარ საკითხს. ახლა თავარი საკითხი რა არის, იცით? აი თქვენ ხომ ძანეთ ეს კარგი პროგრამა როა თქვენ გაკეთებული, ხო? თავარი საკითხი ის არის, რომ ყველა ასახელებს ამისი განხორციელების გზას არჩევნებს, ანუ არჩევნების მეშვეობით მოვალ ხელისუფლებაში. საერთო კონსენსუსი იქნება თუ აფერისულად იქნება თუ როგორც იქნება და განხორციელებ ამას, ხო, ამ გზას ახლა. Da, amas ეძახიან დემოკრატიას. Ამბობენ, რომ დემოკრატია არჩევნები არის უპირველეს ყოვლისა. Ანუ დემოკრატია დაყავთ მხოლოდ და მხოლოდ არჩევნებამდე. ესე იგი, არჩევნების ძირითადი, ესე დემოკრატიის ძირითადი საფუძველი დაყავთ არჩევნებამდე. მაშინ, როდესაც სადაც არის ეს დემოკრატიის წარმოშობილი, საიდანაც არის, ხო, საბედნიერო. იქ საფუძველი სვარამია. თანამედროვე დემოკრატიულ ქვეყანას ავიღოთ ნებისმიერი წარმატებული შვეიცარია. შვეიცარია, აი ავიღოთ ამერიკის შეერთებული შტატები, ხო? მიუხედავად იმისა, აი როგორი დემოკრატია, იქაც იყო გამოსულები და მთელი ამბავი, მაგრამ პოლიტიკური სისტემა კრატია. რა მე და ისიც რა ვთქვა. აბრაამ ლინკოლნი, ხო, ცნობილი არის თქვენთვის. 1863 წელია, 60-იანი წლები არის, 63 წელს მაგან განაცხადა, რომ დემოკრატია ეს არისო, ხალხის ძალაუფლებაო, განხორციელებული ხალხის მიერო, ხალხის საკეთილდღეოდო. ესე იგი, არჩევნები არის დემოკრატია, არჩევნები ვარუდია. გამოხატვის თავისუფლება არის დემოკრატიაო, კი არ ვთქვია. არა, საუბარი რაზეა, იცით რომ ძირითადი ფაქტორი დემოკრატიულ სისტემაში არის ხალხის ძალაუფლება. ანუ ძალაუფლება შეუზღუდავი, ანუ პოლიტიკური მონოპოლია უნდა იყოს მოქალაქეთა უმრავლესობისა. რა ფორმით არის ეს? იმით არის, რომ მოქალაქეთა უმრავლესობა იღებს კონსტიტუციას და იმას მერე მათ მიერ არჩეული ხალხი, ანუ ხელისუფლება ვერ ცვლის, დაუშვათ, ხო? ამ პრინციპით არის. Თუ ადგილ ესეც გვაქვს. ხო, ხო და ეგ მე და თქვა რომ ჩვენ რო გვაქვს, ეგ მაგამდე მივდივარ მეც.
Tu sva formit ari, da ușor, iset nairat rom, gada națiile buliari, centralului zala upleba, adgilobri regionepse, inda doarat rom, centralul zala upleba, și vitsmo, deli supleba, și monopolia, su elic deci călci. Tor mai, adgilobri zala upleba, zala upleba, e sva gza ari. Tu mesam e gza ari, isrom, tu arsefia da arsme orier, referendumit ca nu se mire bi suplevi tteba. Și ești gudoarom, kibatonu ai ce, heli supleba și moi, ma ta ce ne bi unda ceata des bunegrivia, heli supleba munda martu sahenci po, ești ceul lebri moment ia, te sa se sunt aici pe semitoro, halfi, rogorț, ești sahenci po, zorna martu, half ma roța, șoada sua interese via, cu el la șom, tu ne brivia, e că tu ia ma half ma unda ai ce, uzda unda martu, sa nu ești. Platonis tezisi rom, ჩვენო ხალხმა უნდა მართოსო, e გამართლებულია ისტორიულად, მაგაზე კი არ ლაპარაკები ეს არის, მაგრამ საუბარი არის იმაზე რომ თუ კი ეს ძალაუფლების უზრუნველყოფის საკითხი არ არის, აი როგორც თქვი, აი ამ პირობით და კიდევ ტრადიციულად თუ არ არის უზრუნველყოფილი, ანუ ტრადიცია არ არის ისეთი რომ ხალხის ძალაუფლების მონოპოლია არის, ყველა ეს საკითხები რაც არის, კიდევაც რო აღიაროს თქვა ჩვენს მიერ არჩეულმა ხელისუფლება. Ეს იქნება ადამიანის უფლებები, კონსტიტუცია მიიღოს, თქვა და არჩევნების ჩატარება და ასე შემდგომ. Ეს აბსოლუტურად ფორმალური უფლებები არის, იმიტომ რომ თუ კი ის, ვისაც ჩვენ ხელისუფლებაში ავიღებთ, შეზღუდული არ არის ამომრჩევლის პოლიტიკური ნებით. Ანუ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ამომრჩეველმა უნდა ასწავლოს იმას მართვა. Რომელიც დროზე არ არის დამოკიდებული. რომელიც დროზე არ არის დამოკიდებული. ნებისმიერ დროში. აი მაგალითად, მანქანის მესაკუთრე რო ავიღოთ ჩვენ და მანქანის მესაკუთრებზანდები თქვენ და მე ამერჩიეთ ბრძოლად 4 წლის ვადით, ხო? ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ მე რო ამერჩიეთ 4 წლის ვადით ბრძოლად. Მე მივიღებ კონსტიტუციას, ანუ მე მივიღებ წეს, როგორი ურთიერთობა უნდა ქონდეთ თქვენ, მესაკუთრეს და მე. Და ამ წესში ჩავწერ, რომ მანქანის სარგებლობა, განკარგვა, ფლობა, დაუშვა, ჩუქებით გადაცემა და ასე შემდგომ, ყველაფერი ეს მე უნდა გავაკეთო, ისე რომ თქვენ არ კითხოთ და უთქვენოთ უნდა გავაკეთო. Და მოგატულით, ასე თქვენ და ვიტყვი, რომ აი ჩვენი ურთიერთობის ფორმა ეს არის და თქვენ არაფრად არ ჩაგაგდებთ. Და 4 წელიც რო გავა იმის შემდგომ, იმ კანონსაც და წესსაც როგორ უნდა მივიღო კიდე შემდგომისათვის არჩევნები ჩავატარო და როგორ გამო იყენო აქ შესაბამისი სტრუქტურები და როგორ დაგაშენოთ თქვენ დაუშვათ და შეზღუდოთ თქვენება, ესეც მე უნდა დავაწესო და ჩამხელში არის. ესე იგი, აი თუ კი ჩემი უფლება არ არის შეზღუდული მესაკუთრის უფლებით თავიდანვე და თუ კი თქვენ არ აგაქვთ რეალური უფლება, როგორც სამართლებრივად, აი როგორც მე ვთქვი, ისეთ პირობით არ არის შეზღუდული ჩემი უფლება თავიდანვე თქვენი და თქვენ არ შეგიძლიათ რომ აუცილებლობის შემთხვევაში თუ შეხედეთ რომ მე ან არ მოხვედებ თქვენი ინტერესების მიხედვით, ანუ თქვენ რო ამირჩიეთ, იმას კი არ შეიძლება რომ ჩემი ინტერესების მიხედვით უნდა მოხვედო. მე მართალია ჩემი ინტერესები იგდევს და ეს იქნება ყოველთვის, იმიტომ ბუნება არის ადამიანის ასეთი, მაგრამ ნებისმიერი ჩემი მოხვედება ჩემ ინტერესებთან ერთად აუცილებლად უნდა იყოს მიმართული თქვენი ინტერესებისათვის, ანუ პრიორიტეტული თქვენი ინტერესები უნდა იყოს. Da, ეს არასდროს არ იქნება, თუ კი თქვენ შეზღუდვის უფლება არ აქვს ჩემი ძალაუფლების. Ინფორმით როგორც მე ვლაპარაკობ. აი ამაზე არ საუბარი. მეორე მაგალითი მოვიყვანე. მოდით ახლა კონკრეტულად. Ია. მე მიყვარს უფრო კონკრეტული. ახლა მე იმაზე არ მინდა დრო დავკარგო. Ჩვენ ამას როგორ ვცვლით, აი არჩევანი იმას არავით შეთავაზა. ამიტომ ვამბობთ ჩვენ რომ მინიმუმ 20-25 წელი უნდა იყოს ადამიანი არენაზე და ხალხს უნდა უყურებდეს. ჩვენ არა გვაქვს სასწორი რომ ამწონოთ პატიოსნება ამდენი აქვს, ეს არ აქვს მაგას მამაძაღლობა ამდენი კილოგრამი აქვს და ასე შემდეგ. ესე იგი ეს ყველაფერი უნდა დადგინდეს დაკვირვებით. ამ დაკვირვებას ჭირდება დრო და ამიტომ არის უამრავი თეორია რომელიც ამტკიცებს რომ ნამდვილი ესე იგი ღირსეული ლიდერი ყალიბდება 60-10 წლის შემდეგ. აი მაგის საჭიროება სისტემის. თელი ის არის ამაზე და მე ამაზე მქონდა რამოდენიმე აღსკი არ გავაწყოთ. ეს როგორ, მაგრამ ახლა ის რომ რა თქმა უნდა არჩევის დროს სწორ ორიენტაციას და სწორ კრიტერიუმს და სწორ მიდგომას რა თქმა უნდა უდიდესი მნიშვნელობა აქვს, ესეც ფაქტია. ახლა თქვენ მე მითხარით, აი თქვენ რო ამბობთ უშუალო სახალხო დემოკრატიული მოძრაობა. სახალხოა უშუალო დემოკრატიული მოძრაობა. მე მგონია, აი იმისათვის რომ ჩვენ მივაღწიოთ სისტემურ ცვლილებას და ეს მოამზადოთ და მერე დავიწყოთ ესე იგი არჩევნებში მონაწილეობა, რასაც თქვენ ამბობთ, აი ამისათვის პირველ ნაბიჯს რას აკეთებთ? გეტყვით. მაგრამ სანამდე მაგას გეტყვით, მე გეტყვით ლიდერის ჩამოყალიბებას როგორ უყურებთ ჩვენ. ჩვენ ლიდერის ჩამოყალიბებას კრიტერიუმებით არ განსაზღვრავთ.
ai tu cu ținuale că te-ai învățat ceva toalet. Ce lideri și amocalebeva, politica și de politicul mocmedeva și. Ca am să văd misi concretul politicul mocmedevi ședeki. Mi-i spui trasul am bun. Ratul meci și vei mai zăce. Ara, tu n-am bătut, ai aseti, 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 unde a avut ciutul? Ce nu am? Ara, dar să mă gândesc, ima, ce nu am mulțumit, misi mocmedevi. Da, da, deja nu am mulțumit. Ce nu am am sistemul set și ce lași. Tavisi mocmedevi. Romelis მიიყვანს ამ სისტემის შესვლამდე და მიიყვანს არჩევნებამდე, ხალიბდება ეს ლიდერი უშუალო მოქმედებით და ნათლად ჩანს უკვე რისი უნარი აქვს მას ყველაზე საერთოდ ნებისმიერი თეორია. Ახლა ამაში ვერ დაგეთანხმებით და არ მინდა ამაზე ვიკამათოთ, ჩვენ ასე მოსული კაცი, მე რომ მოვა იქ და მე იქ რახუშტურები მოვა და რასის. Ა კაცის რახუშტურებს ვერ გააკეთებს. Აი რატო ვერ გააკეთებს? Აი ერთი ამ კაცის მოყვანაზე არ არის საუბარი. იმიტომ რომ ის კაცი რომ მოვიდეს ხელისუფლებაში, თქვენ და აი თქვენი კრიტერიუმებით ესეც უნდა გაიაროს, გამიგეთ? Ისე ვერ მოვა. ესეც კი ბატონო, გამიგეთ? Უამისოდ ვერ მოვა. Მაგრამ ის უნდა გაიაროს, მაგრამ იმას უნდა ქონოდა დიდი თანამდებობა და უნდა ვიცოდეთ, რომ მას ქთამი არაუღია, მას ნეპოტიზმით და არ გაუფუჭებია, მას კიდე რაღაცა ორგანიზაციული ნიჭი და ფულები კარგი. Ჩვენ ახლა ეგ თქვენ რასაც ამბობთ, თქვენ რასაც ძალებთ, ხომ? Ახლა არ გეწყინოთ თქვენ, მაგრამ ეს თეორია, ახლა თქვენს რომ ამბობთ ეს თეორიულ მასალას და პრაქტიკას ერთმობით, მე თქვენ რომ რასაც ძალებთ, ეს არგუმენტირებული რო არ იყოს, არ ვიჯდებოდი. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. Ეგ არის, აი ველოსიპედია, გამიგეთ რაზე? Რაზე? Აი შვეიცარიაში, შვეციაში. Შვეციაში არის ასეთი სისტემა, რომ აირჩევენ ადამიანს, არჩევნების წინ კი არა, არჩევნების წინ ხომ მოქმედებენ მას. არჩევის შემდგომ არის სპეციალური კომისია შექმნილი. ამ კომისიაში შედის, ესე იგი, შინაგან საქმეთა მინისტრი, აი ვინც ამას ხელმძღვანელობს. Შემდგომ სასამართლოს თავმჯდომარე, ჯანმრთელობის დაცვის მინისტრი, შემდგომ არის აი საწონოების ჭვისა რაღაც სპეციალური სამსახური რომელიც არის, შემდგომ ბანკის ცენტრალური ბანკის აი რასაც ლებს იმის ხელმძღვანელი და ასე შემდგომ და ისინი აკეთებენ დასკვნას არჩეულ ადამიანზე, გამიგეთ? Რომ აქვს თუ არა მას ვანი, შეადგენს დანაშაული აქვს თუ არა ჩადენილი, მიხვით როგორ არის. ჯანმრთელობის თვალსაზრისით როგორ არის? ხოდა ეს ეს აი ეს ჯგუფი რო დააწეს დასკვნას რომ ამას ან ვალები აქვს, თაღლითი არის, ეს არის, ის არის, რაღაცაში გამოვლინებული არის. აი ეს ხალხის არჩეული შედეგი ჰაერში არის გამოკიდებული, უკვდება, გამიგეთ? ხო, გასაგებია. მეფეთ როგორ არის? Ანუ მე რა მინდა ისე თქვა, რომ თქვენ რასაც ბრძანეთ, აი მათ ხალხის ჩერჩევის მეთოდოლოგია სხვადასხვა გვარი არის, რომ ხელისუფლებაში რო არ გაძვრეს თაღლითი ავანტურისტი და აი როგორ ჩვენ არის საშუალება ამისი, ესეთი რამე რო არ მოხდეს, მაგის სხვადასხვა მეთოდოლოგია არსებობს და მაგაში რაზე არის საუბარი? ტექნიკური საკითხი. ტექნიკური საკითხი, მაგრამ ჩვენ ლაპარაკობთ, რომ აქამდე რომ იყვიდე, გამიგეთ? Რომ მოხდა ჩვენ მანამდე რა არის გასაკეთებელი? ეს რა რაზე არის ნამიჯი ჩვენი? პირველ არა, ჯერ ამაზე დამოკიდებულებაზე, აი მე ამას რატო ლაპარაკობ ამდე ციცით, რომ აქ მთავარი ის კი არ არის, რომ თქვენ რაცა გაქვთ გაკეთებული, იმისი ანალიზი გავაკეთოთ, იმიტომ რომ იმას კარგი რო არის ანალიზი გაკეთება არ ჭირდება, მეცნიერების გაკეთებული არის. მეცნიერზე უკეთესად ვინდა წეს ამას, ხო? ხო, მე თანხმობთ ამას. და მე ახლა ცდილობ იმას, რომ მასას ხალხს აუხსნა, აი ზოგიერთ მაგალითად სახეზე აწერია, რომ ის გიჟია. Და იმას ხარ უნდა ის. აი ახლა ჩვენ მეუბნები ისინი არიან. ჩვენ მაგრამ ბატონო ვახში ახლა რასაც მე თქვენთან ვლაპარაკო, მე თქვენი განწყობა რო არ ვიცოდი ასაკეთთან დაკავშირებით. Რამდენს არ უნდა ვილაპარაკო, ამას არ მოისმენდით. მიხვით? ხო, არა, რა თქმა უნდა. ამიგეთ რაზე არის. ესე იგი, ჩვენ ძირითადად ძაღლის წელსა ვარ დაბადებული და ჩვენთვის სამართლიანობა და ერთობა. ეხლა, აი ჩვენთვის ძირითადი არის პრობლემა, რის იცით? არსებული რეალური მდგომარეობის მიხედვით ადეკვატური მოქმედებისათვის არის აუცილებელი დაახლოებით 250-60 ადამიანამდე არის ჩვენს პოპულაციაზე, რომელიც ამ განწყობით იქნება, აი რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ისინი შევგროვდეთ და რატო არის ეს გეტყვით, რატო არ უნდა იყოს თქვა, არ არის ჩვენს შეფარებაში აუცილებელი, რომ მოხალაგე და უმრავლესობა ისე ფიქრობდეს, როგორც ჩვენ ფიქრობთ, გამიგეთ რაზეა საუბარი? ანუ მოცემულობა არის ასეთი, იმიტომ კი არა რომ ცუდი არის ეს, კარგი არის, მაგრამ როგორ ეფიქრებს 3 მილიონი ნახევარიდან ამომრჩევლები თქვა 90% იქნება 60%, ამდაგვარად როდესაც ლეგალური გარემო
რომელთაც ის ყოველდღიურად საჩო შოულობს. ნეგატიური, არსებული ლეგალური თაღლითად აქცევს, გამიგე? თუ თაღლითურად არ მოიქცა. ხო, ის დაკომპლექსებული არის უკვე ამ თაღლითობით. ანუ და ამ თაღლითობის მეშვეობით დაკომპლექსებულია ისეთნაირად, რომ მანქურთული განწყობა არის მაშინ, რომ ესე იგი, ძალაუფლების საკითხს არ უნდა შეეხოს ის, ვინც არის ამ რეჟიმის შექმნელი, იმას არ უნდა შეეხოს სწორედ. მოესპობა ეს, გამიგეთ როგორ არის? ანუ ასე არის ჩამოყალიბებული, რომ მე ან ესე იგი, უნდა ვეცადო როგორმე იმასთან ერთად, ვინც ამას ვარ გადავლახოთ ეს. ხო, ან გარე ფაქტორებზეც იგივეა, გამიგეთ? ან ამერიკამიშველის, ან რუსეთიმიშველის, ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ეს გარემო, აი ეს მანქურთული განწყობა ჩვენთან ისტორიულადაც არის შექმნილი და მერე თვითონ ეს ავტორიტარული სისტემა, რომელიც განსაკუთრებით ხაზგასმით ჩამოყალიბდა აი ამ 30 წელში, ეს არის ინდივიდუალური ადამიანების მანქურთების, ასე ვთქვათ, ისა ინკუბატორი. გამიგეთ როგორ? მანქურთების ინკუბატორი პოლიტიკური მუშაობს ჩვენთან და ატარებს მთლიანად თელხავს. ახედა ზოგი არ ყალიბდება ამას ადამიანში, აი თქვენ ჩვენ, მაგრამ ეს აყალიბებს ასეთნაირად. იმას ვერ გამოცნობიერებ ჩვენ, რომ აი ამაზე ხარს მოვა. ანუ ფართო მასაზე ესე იგი აქცენტის გაკეთება და ამდენი ძალისხმევის დახარჯვა, რომ ეხლა ჩვენ ფართო მასები გავაცნობიეროთ და მერე ესენი ჩვენ ხარს დაგვიჭერენ და ამას დაინახავს ხელისუფლება და შეეშინდება და ასე შემდეგ. ეს არაა თქვენ. ეს ჩვენი კი არ არის. ის ვინც ამას აკეთებს, იმას ეცინება, როცა ამას ლაპარაკობენ. როდესაც ეხლა ლაპარაკობენ, ვინმე გამოჩნდება თქვა ზვიად გამსახურდიას ამ კოსტავას სახით ლიდერი და აი იტყვის ისეთ თეზის, რომ ამაზე მთელი ხალხი შეიკრიბება და შეცვლის სისტემას. ვინ აუშვებს ამ ლიდერს დღეს, გაბიგეთ როგორ არის ლაპარაკი? და ან ვინ მისცემს იმის საშუალებას, რომ ეს შეცვალოს, როცა იმ მცირე ჯგუფს, რომელსაც ხელში აქვს მილიარდები, ესე იგი უდიდესი ქონება აქვს, ძალაუფლება აქვს კონცენტრირებული, ლობისტები ყავთ როგორც შიგნით, ასევე გარეთ, გამორიცხულია, რომ იმ პირობებში აქ ვინმე საშუალება მიეცეს ამ თეზისით ან ასეთნაირად ეს სისტემა შეცვალოს. ხო, მე დაკვირდი. მოცემ ეს, იმიტომ კი არ არის, რომ მე მიხარია ასე რო არის და თქვა და ან ესე იგი განგებ ლაპარაკობ ამას. ეს არის რეალობა, რომელსაც ვერ გაექცევი. ესე იგი ჩვენი მიზანი და ჩვენი მოქმედების გეგმა აგებული არსებული რეალობიდან გამომდინარე იმ შესაძლებლობაზე, რომელიც გაგვაჩნია ჩვენ. ანუ ეს სხვადასხვა ვარიანტებიდან ის შესაძლებლობა არის გამონახული, რომელთაც შეიძლება ეს გავაკეთო და ამავე დროს შეფასებული არის გარე და შიდა ფაქტორები, იძლევა თუ არა ამ შესაძლებლობას. ეს მეორე და მესამე დასთავარია, ეს შესაძლებლობა უნდა იყოს ლეგიტიმური. მიხდით რა ხო? თუ ეს ლეგიტიმური არ არის, აწყობს იმ გუნდს. ანუ თუ დესტრუქციულ მოქმედებაზე დაგდეს ბრალი და დესტრუქციულ შეიძლება ეს თუ შეხედეს, რომ საფრთხე დაემაქრათ ამ საკითხთან დაკავშირებით, ეს პროცესი გადაიყვანონ არალეგიტიმურ პროცესში, დესტრუქციულში და ამ დესტრუქციული რეალი შეიძლება გამოიყენონ ძალა. გამოიყენონ ძალა, ან თუ ვერ შეძლეს ამ ძალით მოთოქვა, ისევ სხვანაირი და როგორ ავარიდოთ ამას ხო? აი ჩვენ გვიყურებს ხალხი, რომლის ნუ ახლა არიან ინტელექტუალები, ან რაღაც საშუალო დონე უნდა ავიღოთ, როგორც სკოლაში იყო, 60-ებზე იყო ორიენტირებული მასწავლებელი, რომ ნორმალურად თლათონ იჭოს, მაინც ვერავის ვერ გააგებინებ. ამიტომ აი საშუალო მაყურებელზე ჩამოვთვალოთ პირველი ნაბიჯი, მეორე ნაბიჯი, მეცანი, როგორ აპირებთ ამის განხორციელებას. ეხლა ჩვენ ამის განხორციელებაში დაგვეხმარნენ ჩვენი წინაპრები. ესე იგი, განხორციელება რომ მოხდეს ამისა, არ არის საკმარისი მარტო ჩვენი სურვილი. ესე იგი, დინამიკა ჩვენი საზოგადოების პოლიტიკური ისტორიული განვითარებისა, რომელმაც დღემდე მოგვიყანა, ამის შესაძლებლობას უნდა გვაძლევდეს. ამის ანალიზი არის გაკეთებული. გვაძლევს ეს ამის შესაძლებლობას. თანაც როგორი ფორმით უნდა გავაკეთოთ? ამერიკაში როა ისე გავაკეთოთ, გერმანიაში როა ისე გავაკეთოთ, შვეიცარიაში როა ისე გავაკეთოთ, თქვა, საფრანგეთში როა ისე კი არ მოგავაკეთო, როგორც იმათა, თუმცა შესაძლებელი ექედან არის. არამედ შენი ისტორიული დინამიკიდან გამომდინარე, რაც არის დამახასიათებელი და რისი გაკეთების, ასე თქვა, ტალაპოტიც არის შენთან შექმნილი, იმის მიხედვით უნდა გააკეთო ესა. ეს პირველი არის, ხო? ეხლა ეს რა არის? ეს კალაპოც როცა გავაკეთებ, ჩვენ მივდივართ რაზე, რომ რა ტიპის სახელმწიფო გვაქვს ჩვენ დღეს და მივდივართ
სამართლებრივი საფუძველზე ამ ჩვენ დღევანდელი სახელმწიფოსი, ხო? ჩვენ დღევანდელი სამართლებრივი სახელმწიფოს საფუძველი ეს არის 1921 წლის კონსტიტუცია. ეს კონსტიტუცია იმ საკითხს, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, გადაწყვეტილია იმ კონსტიტუციასთან, გადაწყვეტილია. ანუ აი შეზღუდვა ხელისუფლებაში მოსული ხალხისა არჩეული არის ხალხის სახალხო რეფერენდუმის მეშვეობით. ანუ ისე კი არ არის ძალაუფლების გადანაწილებით ან ტრადიციულად დაუშვათ ან აი რომ ჩამოთვალეს რეფერენდუმის მეშვეობით ჩვენს მიერ არჩეული ხალხის პოლიტიკური ნების შეზღუდვა არის. ხლა ჩვენს მიერ არჩეულ ხალხზე როცა ვლაპარაკობთ, აქ მოიაზრება არამხოლოდ პოზიცია, ოპოზიციას მოიაზრება, ანუ ხელისუფლებაში რო ერჩევა ერთსაც ისევ და მეორესაც და საუბარი არის იმათ ორივეს პოლიტიკურ ნებაზე, ანუ ხელისუფლებაში მოსულთა პოლიტიკურ ნების შეზღუდვაზე არის. ეს მოიაზრება რეფერენდუმით კანონის მიერ. არ გვაქვს ეგ რეფერენდუმი. ეხლა დავთვალოთ, გვაქვს, მაგრამ შეზღუდულია. შეზღუდული რო არის მაგაზე კანონს ვერ 100 წლის შემდეგ სანატრელი გავიხდა ჩვენ ესა. ეხლა უყურეთ, გასულ საუკუნეში ქონდა ჩვენ ესა 21 წელს და დღეს სანატრელი ანუ ჩვენ დემოკრატიული განვითარება, რაც მოიაზრებს აი მას ვერორთირო. დემოკრატია ეს არის ხალხის ძალაუფლება განხორციელებული ხალხის მიერ ხალხის საკეთილდღეოდ ქონდა 1921 წელში. და დაგვიბლოკეს ეს ხო როგორ მოხდა რაღაც რა ცო. შემდგომ ეს აღდგა გამსახურდია ზვიად გამსახურდია ხელისუფლების დროს 1991 წლის 29 იანვარს. ჯერ კიდე საქართველოს სუვერენობა არ იყო ჩამოყალიბებული. ესე იგი სანამდე საქართველოს სუვერენული გახდებოდა და ამაში არის უდიდესი დამსახურება თვითონ ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებისა, რომ მათ პირველად საქართველოს სუვერენობა კი არ აღადგინეს. რაც იყო დამახასიათებელი იმ სისტემისათვის ნეგატიური, ხალხის სუვერენობა აღადგინეს. პირველ რიგში ხალხის სუვერენობა გააღადგინეს კანონი რეფერენდუმის შესახებ. ამ კანონით გამსახურდიას დროს მიღებული კანონით რეფერენდუმის შესახებ. ჩვენ ქართველ ხალხს უფლება აქვს კანონის მიღების და გაუქმების ანუ პარლამენტის მიერ მიღებული კანონის გაუქმების უფლება აქვს. შემდგომ აქვს კანონპროექტების, ასე ვთქვათ, მიღებისას და გაუქმების და კანონის ცალკეული პუნქტების განმარტების რეფერენდუმის საშუალებით. გარდა მაგისა, ახლა რეფერენდუმზე მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა რო არის და ამის გადაწყვეტა ეს აქვს წაწახად. მე ვამბობ, აი სუვერენობას რაც გამოყოფს, ის საკითხია. შემდგომისათვის მოხდა აი ამ აი რა ეს მინდა მე ვთქვა რომ ხო დინამიკას რატო უსვა მე ხას იცით? აი რა არის მიზეზი იმისა რომ ამ დღევანდელში ვართ? ეს თუ არ დავინახეთ ჩვენ გაგეძნელდება შეთანხმება ამ საკითხზე და აი დეტალურად იმის გაცნობიერება თუ რა რამიჯები უნდა გადავდგათ. ესე იგი შემდგომისათვის მოხდა ის რომ ამის საფუძველზე ჩატარდა 91 წლის 31 მარტის რეფერენდუმი, ანუ ჯერ ხალხის სუვერენობა იქნა აღიარებული. და სუვერენული ხალხის მიერ იქნა აღიარებული სახელმწიფო სუვერენობა. ანუ 31 მარტში იქნა სუვერენიტეტთან სახელმწიფო სუვერენობის რეფერენდუმი ჩატარებული და 29 იანვარს მარტამდე ჩატარებული იყო ხალხის სუვერენობის რეფერენდუმი. აბსოლუტურად ლოგიკურად ლოგიკურად გააკეთა. მიხდით, აიქვა თქვენ ამბობთ რომ ჯერო ეს გავაკეთოთო და მერე ესო. ევა ჯერ ის გააკეთა რაც უნდა გააკეთებინა. მაგრამ აი შეც მერე არის საკითხი, ესეც ჩვენ კიდე გაანგარიშებული გვაქვს ეს როგორ უნდა გავაკეთოთ მერე შეგვიძლია. მაგრამ როდესაც დაიწყო, ნუ მერე სუვერენობა იყო და ეს საქართველოს სუვერენობა აღიარებული იქნა და საბჭოთა კავშირი ამ დროისათვის დაშლილი არ იყო. 91 წლის 31 დეკემბერს დაიშალა საქართველო საბჭოთა კავშირი, ხო? აი ამ კანონმა ხალხის სუვერენობასთან დაკავშირებით შექმნა საშუალება იმისა, რა თქმა ჩამოწერეთა. ამიგეთ. მაგრამ ეს ემუქრებოდა იმ ნომენკლატურის ინტერესებს, ვისაც რეალური ქონება ჰქონდა მაშინ, ესე იგი ეს მოიაზრებს იმ ეროვნული სიმდიდრის გადანაწილებას სამართლებრივად იმას კეთილსინდისიერ საფუძველზე, სადაც გათვალისწინებული არის მოქალაქეთა ყველა მოქალაქის კეთილსაკუთრების უფლება. ანუ ეს კი იმას კი არ მოიაზრებს, რომ ამდამაინც სოციალისტურად როგორც იყო საერთო სახალხო, არამედ ეს მოიაზრებს, რომ ეს საკუთრება, რომელიც არის აქ, ამაზე უნდა განაწილდეს კეთილსინდისიერად. აი ბატონო ბაჟა, აქ უფრო ნათელი რო იყოს მსმენელისთვის, მაყურებლისთვის, ისიც ვთქვა, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ჰაერში გამოიკიდა ქონებრივი საკითხები და ამიტომ ეს ფაქტობრივად ციფელ ეგრეთ წოდებულ ციფელ დირექტორების ხელში იყო, ხო? იმიტომ რომ რეალურად ახამდე მივიდე მინდა რა. ა, დიახ. ახამდე მინდა მივიდე, რასაც მე ამბობ. მე ვიფიქრე ალბათ. არა, არა, ახამდე მინდა მივიდე, რომ აი, როდესაც გამსახურდია დაიწყო ამის რეალურად განხორციელება.
Pitasom. Anu, ისეთი კანონების მიღება დაიწყო, რომელიც საკუთრებას ეხებოდა, ქონებას ეხებოდა და ასე შემდგომ, შეხედა ამ ხალხმა, ვისაც რეალურად ჰქონდა ეს ქონება ფელჩი, რომ დირექტორი იყო გამიგეთ. ქონდა ეს ქონება და განკარგავდა ამ დროს, განსაკუთრებულია ხელისუფლებაში არ. ეს დირექტორი საკავშირო სამინისტროსთან არის დაკავშირებული. Da, კიდე არალეგალურად ლობისტებთან არის თავის კრიმინალთან და მდელობედურებასთან. Ასეთ ვითარებებში ხშირად იყო. Და რო შეხედა რომ ამის შედეგად ამას კარგავს ყველაფერს, გამიგეთ როგორ არის ლაპარაკი. Da, ეს თუ დაკარგა, ვეღარ დარჩება და ვეღარ იშოვის ისე როგორ ჩოულობს. ძველებურად უკვე გზა გაიხსნება იმ სწორი მოქმედებისათვის, რა თქმა უნდა გეკვატაგავთ. Ეს იყო მიზეზი რითაც რო ჩამოაგდეს გამსახურდია. გამსახურდიამ შეცდომა დაუშვა იმაში რომ ამაზე გვიან მოინდომა, ესე იგი იმაში კი არ დაუშვა შეცდომა რომ თქვა არადემოკრატიულად მოიქცა და ასე შემდეგ. ერეკი დემოკრატიულად მოიქცა მგლებს, რომელთანაც დემოკრატიული მოქცევა არ შეიძლებაოდა. Რომ ის ცვლილება დემოკრატიული განხორციელებული იყო. ამაში იყო მისი შეცდომა და ამ გლებმა ზვიად გამსახურდიას დააბრალეს, რომ შენო არადემოკრატიული ხარო, შევიწროება გინდაო კლიანათო და ჩამოაგდეს და მოვიდე ხელისუფლებაში, ხო? ხელისუფლებაში რომ მოვიდნენ, პირველი რაც გააკეთეს ამის შემდგომ, კონსტიტუცია მიიღეს და აი ეს უფლება ვერ გაბედეს, რომ კანონი გაეუქმებინათ. კონსტიტუციაში ჩაწერეს ისეთი ნორმა, რომ ვერ გაარკვევდა ხალხი რა წერია, ჩაწერეს რომ რეფერენდუმი გაქვთ, რეფერენდუმით გაუქმების უფლება გაქვთ. ანუ თქვენ ახარტო, ხალხი ხარტო ყველაფერი რა, როგორც ლინკოლნი ამბობდა, ხალხი ძალაუფლება არისო. მაგრამ რა შეეხება ხალხის ძალაუფლების განხორციელებას, ხალხის ასეკეთოთ, ეს მომენტი დაბლოკეს და დაბლოკეს იმით, რომ ამ კონსტიტუციაში ჩაწერეს, რომ კანონის მიღების და გაუქმების უფლება რეფერენდუმით არ შეიძლება. ეს არის ყველაზე მთავარი დემოკრატიის საფუძველი ედებისო და კიდე გეუბნები. ახლა როგორ უშოვოთ ამას? ეხლა ის რაც ბატონმა ვახტანგი ბრძანა, ეს აბსოლუტურად ობიექტურად ბრძანა მან, რომ ამაში ხელი შეუწყო ამ ნომენკლატურას და იმ ხალხს, ვინც იყო საკავშირო. Ну и как сигиве пода ეს ისე არისო რომ აქ არიან ეს ერთნაირი იყო ყველაფერი ან ეს არისო ადგილობრივი მოვლენა ეს საერთო მოვლენა იყო და ამიტომ ვერ დაა ხო ყაზახებმა მაგალითად იგივე დირექტორებს ეგრევე აი გათენდა დღე და ეს დირექტორები გახდნენ ფლობელები ინგლისის დირექტორებს ე უფრო სწორიანი ვიდრე ის რაცა გააკეთეს ხო აი ეს არის იმიტომ რომ ასე რომ გააკეთო მაინც ის წარმოებები მაინც არ დაიშალა არ დაიშალა იმიტომ რომ და ვერ დადებენ ბრალს ამ დირექტორებს რომ ვინმეს მიყიდა და გაყიდა და აქ უპატრონოთო დარჩა ვინც მოვიდა ხელისუფლებაში ამის ყიდვა გაყიდვის საშუალება მიეცა ლეგალურად აი ეს არის კიდე ჩვენი პრობლემა და განიავდა მთელი განიავდა მთელი ნიამდება ეხლა ეხლა თქვენ უყურეთ რა შეიძლება კიდე თქვა საქმე ვინ მგები ვინ შეგაცნობინებს ამას ასა ჩვენ ლაპარაკობთ საკუთარი ნებით დიახ ამიტომ როდესაც გაზია საუბარი ესეთ ბანოვახში აქ მილიონი იმასე კი არ არის 1 მილიონზე მილიარდებზე არის საუბარი. რა თქმა უნდა, ვიცი. და ეს ძალაუფლება საშუალებას აძლევს ხელისუფლებაში, ვინც არის იმ ჯგუფს. კრედიტებით, გზავნილებით, რომელიც მოდის, სავალუტო გზავნილებით არის გრანტებით, თვითონ ლეგალურად გაკარგოს. ესე იგი, ხალხის ინტერესების გათვალისწინებით თვითონ მიიღებს კანონს. ამას უნდა აი როგორც ახლა ვაქცინაციაზე რო იყო, უნდა აქეთ გადაისვრის, ამ კუთს უნდა იქეთ გადაისვრის ხალხის სახელი და არც იქეთ იქცეს, ასე თავი ჯიბეში უწაფეს. და ხალხს უგდებს რაღაცა გორლები რო იყო, მომეციო, ჭადი და მოგიტეხა პატარასო, რო არ ნათქვამ ხო? აი ახლა ამაზე უნდა ვიყოთ ჩვენ შეთანხმებული, რომ თუ ჩვენ აი ამ სისტემას, რომელიც არის, ამას თავისი სახელი აქვს მეცნიერულად, ეს არის ავტორიტარო პარტოკრატული სისტემა. Da, თანაც ეს ისეთი ავტორიტარული პარტოკრატული კი არის დასავლეთში რო იყო. აი დასავლეთშიც სანამდე დემოკრატია თანამედროვე სახით იქნებოდა, იქაც იყო ეს ავტორიტარული რეჟიმები და ეს ავტორიტარული რეჟიმები ხშირ შემთხვევაში პოზიტიურ როლს თამაშობს, რომ დემოკრატია განვითარდეს. ესეთი რეჟიმი კი არის ჩვენთან. ესეი ეს ავტორიტარული პარტოკრატული პროსაბჭოური ტიპის რეჟიმი არის. ანუ პროსაბჭოური ხო ისე არ გამიგოთ, რომ იმ საბჭოეთში პოლიტიკური რეჟიმი იყო ცუდი, თავიდან ლაპარაკო. აი ბოლო პერიოდში რაც იყო, როდესაც ხალხის სახელით ნომენკლატურა მოქმედებს და იტაცებს ხელქონებას და ხალხსაც აკაცებინებს ამ ქონებას, ამ ტიპის რეჟიმია, თორე ეს დასავლეთს ასეთ რეჟიმი არ ქონია. ჩვენთან არის ეს ისა სისტემა. ეს რეჟიმი, ეს პოლიტიკური რეჟიმია და ეს პოლიტიკური რეჟიმი თუ კი ამას შესაბამისი წამალი არ ექნა და არ იქნა ეს რეჟიმი ასე ვთქვათ შეცვლილი, არასდროს არ მიცემს არავის საშუალებას, არც ოპოზიცია და არც პოზიცია, რომ ეს ძალაუფლება
ისეთნაირად იყოს გადაუნაწილებული ხალხზე, რომ ის ლოზუნგი, რასაც ეს რუზველტი ამბობს, რომ ხალხის ძალაუფლება განხორციელებული ხალხის მიერ ხალხის სასარგებლოდ ამოქმედდეს. რიკორდი, ხო? იმიტომ რომ თუ ამოქმედდა ეს, იმას არაფერი არ დარჩება იქ და თანაც რო ხელისუფლებაში, როდესაც მიდიან ასეთ პირობებში, როდესაც მას არ აქვს ვალდებულება და ხალხისგან მოწყვეტილი არის, ხალხთან არავითარი ვალდებულება გარდა სიტყვისა, იმიტომ რომ ხალხს არ აქვს პოლიტიკური უფლება, ხელმწიფობა შეუძლებელი ძალაუფლება, რომ მისი პოლიტიკური ნება შეზღუდოს, ეს აძლევს საშუალებას ყველა ძაღლს და მამაზას ხელისუფლებაში მოვიდეს. რა ქნათ? ამიტომ როგორ არის? ანუ ეს გზა თუ არ გადავკეთე, რაზედაც ვლაპარაკობ თავიდანვე. როგორ გადავკეთე? ეხლა როგორ გადავკეთოთ ეს? ეს საკითხი დიდი საკითხია, ამაზე. მაგასე, ეხლა მე გეტყვის 1 საათი არ ეყოფა. არ ეყოფა მაგას 1 საათი, მაგრამ ამ გზის მთავარი мотиваცია არის კიდევ ის, რომ ეს გზა მოიაზრებს ასევე მიმდინარე პოლიტიკური სიტუაციის მიხედვით მოქმედებას, ანუ იმ პოლიტიკური და ჩვენ რაღაც 250 კაცი რო თქვით, ის რას ნიშნავს? 200 აი მაგას ძალიან მარტივად აქვს რა. ესე იგი, ეს 250 300 კაცი არის დადგენილია მეცნიერულად, თეორიულად და ამავე დროს შემოწმებულია პრაქტიკულადაც ეს საკითხი, რომ გარკვეულ პოპულაციაში, ანუ მოსახლეობის გარკვეულ რაოდენობაში არის რაღაცა, თქვენ ხო თქვით, რომ 5%-იო არის აქტიური ნაწილიო, არა და მოძრავი და რაღაც რომელიც რაღაცას ქმნის. ხო, სხვათშორის აი ამ შემთხვევაში ეს ნიჭით თორმე 7%. აი ამ შემთხვევაშიც გვაქვს ანალოგიური რაღაცა, ესე იგი, გარკვეული რაოდენობის მოსახლეობაში გვაქვს გარკვეული პროცენტული რაოდენობა, რომელსაც შეუძლია თუ ის იაქტიურებს მიზანმიმართულად ალგორითმით და ასე შემდეგ გონივრულად, მას შეუძლია შეცვალოს არსებული რეალობა. ანუ მას შეუძლია ნეგატიური რეალობა შეცვალოს, ნეგატიური რეალობა შეცვალოს პროგრესულით. ანუ გააპოს, აი სოლივით გააპოს, ის უნდა მოახდინოს ზემეკმადება მასებზე? მასებზე უდეთ როგორ არის? მას შეუძლია, თუ კი ეს საინფორმაციო ველში ჩაერთვება, ეს 250 300 ადამიანი, ხო ჩვენ რამდენიმე კაცი ვარ და ფეისბუქი ავიკებით უკვე. გამიგეთ რაშია საქმე და წარმოიდგინეთ თქვენ, აი ჩვენნაირი 300 რო იყოს და ესენი მუშაობდნენ ზუსტად ისე როგორ ჩვენ მუშაობთ. ეს ველი განეიტრავდებოდა, ეს ნეგატიური ველი გააპოვდა. ეს ველი მარტო იმას კი არ მოიაზრებს, რასაც ბატონი ვარდა. ოღონდ ნეგატიური რატომ არის? რა რომ ნეგატიური, იმიტომ რომ გამოათაყვანა საზოგადოება მედიას და იმას. არა, ეს ყველას მოსწონს, ყველას უნდა. მე ვამბობ, ის მოსწონს ეს მდგომარეობა, არავის არ მოსწონს. ის არ მოსწონს კალაძეს და ბიზნესს თორემ. არა, იდეაზე კი არ არის საუბარი, ბატონო. არსებულ მდგომარეობაზე არის ლაპარაკი. ესე იგი, მოქალაქეებს აი რეფერენდუმით კანონის მიღებასაც რო ელაპარაკები, ის ფიქროს რა რეფერენდუმით კანონის მიღების უფლება? ბანკის ვალი მაწუხებს, საჭმელი როგორ მიშო, გამიგეთ როგორ არის და ამას ყველაფერს ეს რო გააკეთოს, ისეთი ლეგალური გარემო აქვს, რომ ვერაზოს ვერ მიაღწევს იმას, თუ ამისათვის იმოქმედა. მიხდით რას ვლაპარაკობ? კი, კი. გამიგეთ როგორ არის? ამას, ამის გადატეხვაზე ამას ვეძახით ჩვენ ნეგატიურ ველს. ანუ ის ხალხი, ვინც ხელისუფლებაში არის, ხელოვნურად აკომპლექსებს მოქალაქეთა უმრავლესობას, იყენებს მასმედიას, რომ გაღატაკებული ყავდეს, გაღატაკებული პოლიტიკურად დაჩმორებული, რომ აი ეს საშუალება ფული შოვნისა დაუშვათ კონდეს დრიანად. გამიგეთ ამაზე ელაპარაკი. ამაში გეთანხმებით, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა როგორ უშუალოდ ამას პირველი ნაბიჯი არის, რომ ჩვენ ვაქენით, აი ბატონ თემურ შაშიაშვილმა პირდაპირ მიმართა წერილებიც გაუგზავნეთ და ჩვენ მიუტანეთ ყველა ცნობილ პიროვნებას, რობიკოს სტურუას, რეზო იმას, იმას ყველა არის ბუჩქებში შემალული და უყურებს იმ იმას. გამოცხადდა როგორც კაგების ისინი ყო და არა პირველ რიგში ესენი არიან კაგების ენ მორჩილები, იმ ძალის მორჩილები და არ უნდა, აი როგორ გინდა ბატონო, ბატონო ავტორიტეტები მანქურც როგორ აყალიბებენ, მაგეს ისტორია თუ რა, მანქურც, მანქურც როგორ აყალიბებენ, თუ მოყალიბებულია უკვე ესე, აა თუ იცით ეგ სისტემა, არ ვიცი თქვენ რა გაქვთ, აი რა მაგ ხედველობაში და მანქურც რო აყალიბებენ, უდაბნოში გაყავთ ადამიანი, გადაპარსავენ კლიანად, აი ძალიან თავისუფლების მოყარე ადამიანი რო არის და უნდა ენისგან შურეზე ესე ჩამოაყალიბონ მანქურც, გადაიყვანენ უდაბნოში,
გადა პარლამენტს, ჩაფლობენ ქვიშაში. ხოლო თავი უჩას. Და მიდის ერთი ადამიანი და ყოველ დღეურად წყალს უძღებს დასალევად და არ არის არასმებს ამ წყალს. Წვეთ წყალს დააწვეთებს თავზე და ოდნავს მოატრობინებს. Ესე ყავს 40 დღის განმავლობაში. Ეს კაც. Მერე 40 დღის განმავლობაში შემდგომ გამოუშვებს. Რო გამოუშვებს ამ კაცს, ეს თავისუფლების მოყარე ადამიანი. იძახის რომ გამთავისუფლდიო. Და გამთავისუფლდიო რო იძახის და ეს აქეთ არის წამოსული. Იერწუხას მოტრიალდება და სად არის ეს კაციო? იმას ეძებს, გამიგეთ, ამ წაწამა და მახურკად გადააგეთ. Და მიზნებს იმას. ეხლა ფიქრობს კაცო, მე თავისუფალი. აი ეს აზროვნება რომელიც არის. არ აზროვნებს მას საშუალებას, რომ იმას თქვათ არ გაყოს. შემდგომისათვის, როდესაც მიდის და სამუშაოზეც რომ მიდის ამასთან დაკავშირებით. ეს კაცი რო იყვნის, რომ ასე გააკეთეო. Იმის ანალიზ აღარ უკეთებს უკვე მიყვით როგორა. ხო, ნუ გასაგებია ის უამრავი. ხო და ეს მექანიზმი მეთქი, ამათ აქვთ ხელოვნურად შექმნილი. რაზეც ლაპარაკობთ? ეს გონიათ რომ 30 წლის წინ პერიოდი არის, როდესაც სხვათა შორის რაღაცა იქნებოდა. ეს არის გამიზნულად გაანგარიშებული, გაკეთებული, ნოვირებული და ხარდამჭერი, როგორც შექმნიდან ასე გარედან სისტემა შექმნილი, რომელიც მანქურთებს აღალიბებს ყოველ დღე. ამ სისტემის წინააღმდეგ რომ შეიქმნას აი პირველი ნაბეჯი, რასაც ვლაპარაკობთ, არის აი 1, 2 და 3 ხოლმე შევარ ჩვენ არ. აი იქამდე რომ ეს როგორ გავაკეთოთ და ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ როგორ გავაკეთოთ. სანამ ჩვენ ახლა ესეთ არ მოგროვდები და არ ვიზანთ, მანამდე არჩევნებში არ მივიღოთ მონაწილეობა, ეს არ ჭირდება ხო? ასე არ თქვენ. არა, არა, ახლა ჩვენი პრაქტიკული მოქმედება მასე არ არის. ჩვენი პრაქტიკული მოქმედება ჩვენ მოქმედებთ პრაქტიკულად, იმიტომ რომ რა თქვენ ძანეთ, ჩვენ ამასთან დაკავშირებით წერილებს მიწერილი გვაქვს, ნახულიც გვაქვს და ყველაფერი მეუბნები და ხო, ვის არჩევნები, რა არჩევნები, არჩევნები ცუდი კი არ არის, მაგრამ ვის არ უნდა ვირჩიო, იქ მეუბნები ჩვენო. ხერ მაინც ხალხი გვერდზე დარჩებოდ ნებისმიერს. არაო, მეო კარგი ვიქნებიო და ჭუიანიო და ხალხს ზრუნელი. არა, აქ უკვე ჩვენ სხვა თეორია გვაქვს. კარგი ვიქნები სიტყვა. მე პირდაპირ თქვი რომ არ შეიძლება სიტყვაზე ენდო პოლიტიკურ მოღვაწეს. მას ფარსი საქმიანობის უნდა კონდეს დამტკიცებული, რომ ის რისი გამკეთებელია. ამიტომ საერთოდ მე ვფიქრობ რომ ჩვენს იმაში პარლამენტში 60 წელზე ახალგაზრდებს საერთოდ არ უნდა შეუშვა. ეგ ახლა საკითხია. აი ეს უკვე აი იმიდან. ანუ ახში თქვენ ტვინის ორი ნახევარსფერო თურმე ეს ახალი თეორია ესეც ამერიკელების მიერ რომ აი ქართული სიტყვა რომ არის ცალტვინა საიდან გამოდის? თურმე ამას მეცნიერული საფუძველია 50 წლამდე ცალ-ცალკე ვითარდება ნახევარსფეროები ჩვენი ტვინის და მათ შორის ინფორმაციული გაცვლა არ ხდება. აი 50 წლის შემდეგ გამოიმუშავებს ტვინი მიელინს, ეს ნივთიერება რომელიც ნეირონებს ესე იგი შეფუთავს და ამის შემდეგ ხდება კარგი მიმოსვლა და 75 წლის ასაკში აღწევს ყველაზე უკეთეს შედეგს. ამიტომ არის რომ მთელი 100 საუკეთესო დიდი ფირმა მსოფლიოში მათი ხელმძღვანელების საშუალო ასაკი არის 66 თუ 67 წელი. ნობელის პრემიის ლაურეატი 62. ჩვენ ეხებით მართვას. მე მართვის საკითხს ეხება. რა თქმა უნდა. ჩვენ ვეხებით მართვას. მე ვეხები საიმედობას, ჩემი არჩევანი საიმედობა. აი მე ახალგაზრდა გაცივა, დაუშვათ. მე ახალგაზრდა არ ვარ, ახალგაზრდა. დაუშვათ ახალგაზრდა გაცივა. ხო, არ 20 წლის, ხო? თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა ხელისუფლებაში? არ მაქვს მე მართვის უფლება. თუ თავისუფალი ნება არის და ის არის, რაზეც მე ვლაპარაკობ. სულეც ავით ჯერ. არ მესმის ეს ეს. აი მე არ მაინტერესებს საერთოდ ხელისუფლება. არა, აქ არჩევაზე არა. არა, არა, რომ ავიჩე მე მისი მოქმედება. ჩუ მაგას გეუნებით რომ მე მეთქი, ეხლა როგორ არის? აი ახლა მელი არის ეგერ და უნდა ქალაქის მერობა. იქნება ის კარგი ხელმძღვანელი? აბსოლუტურად ჩვენ არანაირი გამოცდილება მელი არა, 10 მელი არ ვაიჩიო. კალაძე რომ 10 კალაძე რომ სტალინი რომ სტალინი გააცოცხლო ეხლა და მოიყვანო. კარგი ხელმძღვანელი ისიც არ იქნება ამ სისტემის პირობებში, გამიგეთ? აი რომ გააცოცხლო და უშვა და მოიყვანო იყვის რომ რა ხელმძღვანელობა ის ხელმძღვანელობა? აი ეს ცოტა ჩვენ ისე მიზეს შედეგობრივი ანალიზი, გამიგეთ რაზეა საუბარი? თქვათ ვერ გაგიგეთ. ხო, არა, ვერ გამიგეთ, იმიტომ ვერ გასურათ, უბრალოდ მე მგონია რომ გაგიგეთ, მაგრამ არ გეთანხმები. რაში? რატომ? აი მიზეს შედეგობრივი ანალიზი რომ არ გაინტერესო? რომ ნებისმიერი ადამიანი თუ იმას სისტემა არ შეუცვალე, ის იქნება ესეთი ადამიანს შეუძლია თავის ირგვლივ და თავის ქვეშ მოაქციოს ნებისმიერი სისტემა, თავარი მას უნდოდეს, ნება ქონდეს ამის. ჩვენთან უბედურება ის არის, რომ ყველა
ესე იგი სიმდიდრის მოყვარული. Ну сихарбе, сихарбе რუსებს გამოთქვა აქვს ჟადნას ფრაერა გუბიტო. ასე მთელი ეს სპექტრი ჩვენი პოლიტიკური მოღვაწეების ესე არის ხარბი ხალხი, რომელსაც არანაირი ბატონო ვახში თქვენ ვერ გამიგეთ მე რა. ეს არ აქვს. მე არ მითქვია რასაც თქვენ ძალეთ. ეგ მაგაში საწინააღმდეგო მიარაფერი არ არის. მე გეუბნებით რომ მართვით მეტი. არა, თქვენა მეუბნებთ რამდა როგორიც არ უნდა ჭირდეს, მოიყვანოთ ის ვერაფერს ვერ შეგვიძლია. აი, ვერაფერს ყველაზე სისტემა თუ არ შეცვალა მეტი. მოსვლამდე ეს სისტემა თვითონ გამორიცხავს პროფესიონალურ მოქმედებას. გამიგეთ? არ უნდა მართვანდე, სხვა საკითხია გარდა. სისტემა, არჩევას კი არ გამორიცხავს. ჩვენ აცნენ აგვაქვს რაში, იცით? ბატონი ვახში მსჯელობს დაუშვათ მართვის საკითხებზე, ჩვენ მსჯელობთ მართვამდე გასაკეთებელ საკითხებზე. ამიტომ ჩვენ აგვაქვს აცნენ. მე მესმის, მაგრამ მე მაგალითად მინდოდა გამეგო კონკრეტულად აი რასაც თქვენ ამბობთ ის როგორ მივახციოთ მართვამდე როგორ შევწყოთ მაგრამ მანამდე მეთქი უნდა შევთანხმდეთ მაგრამ ამას ესე იგი ერთი საათი არ ეყო მე დიდი სიამოვნებით დაგითმობთ კიდევ ერთ საათს დღეს ხალხს ვინც გვისმენდა ალბათ ყოველ შემთხვევაში თუ გვისმენდა ინტერესით გვისმენდა მე პირადად ძალიან ჩემთვის საინტერესო იყო ხო თქვენი მოსმენა და კიდევ უამრავი რაღაც აზრები გამიჩნდა და უბრალოდ ახლა ამას თროში შეზღუდული ვართ დავამთავრეთ დავემშვიდობოთ ჩვენს კი ბატონო დავემშვიდობოთ და შევილაპარაკოთ დეტალები კიდევ შევხვდებით აი ამ ბატონებთან ერთად აუცილებლად ძალიან კარგად მზადდებოდეთ კარგად მზადდებოდეთ მადლობთ ყურადღებისათვის